საღამო მშვიდობისა მეგობრებო, დიახ, კვირა, საღამო, დიახ, ვახ, ანანო არა, დიახ, მოვედი მე თქვენთან ვინი საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე ვიწყებთ მორიგ გათამაშებას ჩვენი ყოველდღიური ერთლარიანი, მაგრამ 295,000 ლარზე მეტი ჯექპოტიანი ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2863 ტირაჟს აქვე დავძენთ, 11,000 ლარზე მეტი არის უკვე ჩვენი მეორე კატეგორია. ძალიან კარგი, მზად ვართ ჩვენ, მზად არის ლოტოტრონი, მთავარია თქვენთან როგორ არის ბილეთების მზადება. მოკლედ დავიწყოთ 3 2 1, ყველას წარმატება, გამარჯვება. იღბალი და ჯექპოტი აუცილებელია რომ გათამაშდეს და 295,000 ლარზე მეტი, აუ, რა მაგარი იქნება. ამისთვის აქ პატარა იღბალიც არის აუცილებელი, რომ ხუთ ბურთთან ერთად ოქროს ბურთი ჩამოგორდეს, მაგრამ ამის შემდეგ მთავარია რომ ყველა ბურთი დაემტვრეს თქვენს ბილეთში ან ბილეთებში. ვნახოთ აბა დღევანდელი ამბავი როგორ გაგრძელდება. ყოველ შემთხვევაში დაიწყო 24-მა მეგობრებო, პირველი ბურთი არის 24, ვნახოთ გაგრძელება როგორი იქნება. ბოლო პერიოდში ოქროს ბურთი ხშირად გვստუმრობს, გუშინაც იყო სტუმრად და აი რაღაცა კარგია რომ გამოცოცხლდა ოქროს ბურთიც ბოლო პერიოდში. 21 არის მეორე ბურთი, 24 და 21 უკვე გვაქვს მესამე ბურთის ჯერია და ტომია და მესამე ბურთი რა გვაქვს, ორი სამიანია, 33, 2873 ტირაჟი, 33-მაც მოიკალათა და არის შესაბამისად საბოლოო კომბინაციაში. შემდეგი ბურთი ვნახოთ. გვერდით იქვე 34 მიუგორდა კარის მეზობელი 33-ს და მანაც თქვა ვიქნები დღეს თქვენთან აუცილებლადო, კვირას ჩამოვარდები, ჩამოგორდებიო და კი ბატონო ჩამოგორდა 34 და აბა რა ხდება? ოჰო, რა შერკინება გაიმართა ბოლოში და ოქროს ბურთს აჯობა, თორე ახლოს იყო სადღაც ამოხტომასთან. იგიც ერთიანით დავასრულეთ 2863 ტირაჟი და გადავიმეოროთ კომბინაცია ტრადიციულად წავიდა 24, 21, 33, 34 და 1. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ, ჯექპოტი დღეს ვერ გათამაშდება, მაგრამ თუ რომელიმე თქვენთაგანის ბილეთში ხუთივე ბურთი, ხუთივე ნომერი დაემთხვა, მეორე კატეგორია გარანტირებულია 11,000 ლარზე მეტი. მანამდე კი გეტყვით, რომ ლოტო.გ მეგობრებო, იმედია რომ ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა წლევანდელ ზაფხულს და ზაფხული გრძელდება, დაისვენა და გაერთო ლოტო.გ-სთან ერთად ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ პლატფორმაზე, იყოს პლატფორმა, ინტერნეტი და ლოტო.გ მზად არის რომ თქვენი გართობის სამყარო კიდევ უფრო გაამრავალფეროვნოს და იქვე 5.35 ოქროს ბურთი და 6.42-ის ბილეთებიც ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ. რა ხდება ჩვენს გათამაშებაში? 422 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 127 ლარი. აი ასეთი ამბავი იყო დღეს კვირას. ხვალ ორშაბათია, იწყება სამუშაო კვირა, როგორც იტყვიან, მაგრამ ჩვენთვის ყველა დღე სამუშაოა და ხვალაც მე გეწვევი და ვნახოთ აბა 1 ლარი და 295,000 ლარზე მეტი ჯექპოტი გელოდებათ ყველას მოგება.